მოსამოჩვენს პირველ სტუმარს ლევან იოსელიანს, რომელიც გვერდთობა ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ ლევან, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ოპოზიციის ერთ ფლანგზე ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესები მხოლოდ პარტიას არ ეხება, ის საპარლამენტო ცხოვრებაშიც არის აქტიურად ჩართული ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე. მაგრამ იქ მიმდინარე პროცესები, ბოლოდროინდელი სკანდალები, როგორც ცვლის საპარლამენტო ცხოვრებას თუნდაც ოპოზიციისთვის? აი მაგალითად სულ ცოტა ხნის წინ გავიგეთ, რომ ხატია დეკანოიძემ დატოვა საპარლამენტო თანამდებობაც. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. Ну ფაქტი ერთი არის, რომ ნაციონალურ მოძრაობაშიც არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ რაღაც კონსტიტუციური ჩარჩო არის მნიშვნელოვანი და საპარლამენტო ცხოვრება არის ის ფორმატი, სადაც რითაც უნდა მოახდინო კონკრეტულად ოპონირება და ამ რადიკალიზაციის, მაქსიმალური რადიკალიზაციის მომხრე არ არიან, მით უფრო ძალიან კარგად ხედავენ ჩემი აზრით, რომ მარტო ქუჩაში დარჩენილი, ვთქვათ, ერთი კონკრეტული პარტია ვერ იქნება რაღაცა განსაკუთრებული ცვლილებების მომასწავებელი. გამომდინარე იქიდან, რომ მათ ბევრჯერ ჰქონდათ ცვლილება, რომ ადამიანები შეეკრებათ, რაღაც კრიტიკული მასა მოეყარათ თავი, მაგრამ ეს ვერ შეძლეს. ფაქტი არის, რომ ჩვენ ქვეყანაში ადამიანებს და განსაკუთრებით ჩვენს მოქალაქეებს პირველ რიგში ჩემი აზრით ცვლილებები უნდათ მშვიდობიანი გზით, ცვლილებები უნდათ არჩევნების გზით, ცვლილებები უნდათ ცივილიზებული კონსტიტუციური გზით. ყველა სხვა გზა, რომელიც ასეთი რაღაცა რადიკალური რევოლუციური ცვლილებების მომასწავებელია, უბრალოდ აშინებს ადამიანებს და გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც უკვე დაგროვილი არის ამ ქვეყანაში, იციან, რომ ამას რა შეიძლება მოყვეს და ამიტომ ასეთ რაღაცებს მაქსიმალურად ერიდებიან. ნაციონალურ მოძრაობაში არიან ადამიანები, ვისაც ვინც ხედავს ამას ძალიან სწორედ, აფასებს ადეკვატურად და შესაბამისად იღებენ იმ გადაწყვეტილებას, რასაც იღებენ. მაგრამ ყველა თანხდება, რომ მათი მთავარი საკითხი, ნომერ პირველი საკითხი უკავშირდება მიხეილ სააკაშვილს, მასთან დაკავშირებით არსებულ პრობლემას. პრობლემა კი ასეთი გვაქვს ჩვენ დღეს სააკაშვილთან დაკავშირებით. ის და მისი მხარდამჭერები და მისი უფლებადამცველები ამბობენ, რომ ის არის უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში. დღეს ჰქონდა სასამართლო პროცესზე ჩართვაც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. მან პირდაპირ ეთერშიც ისაუბრა და გვაჩვენა მისი მდგომარეობა. მაგრამ მეორე მხრივ, აი მაგალითად კლინიკის დირექტორი, ვიმამედის დირექტორი აცხადებს, რომ ყველაფერზე თანახმიანი, მათ შორის რეანიმაციაში გადაყვანაზე, ოღონდ დათანხმდეს მკურნალობას. აი აქ სათხედავთ გამოსავალს, თუნდაც პოლიტიკური თვალსაზრისით, როდესაც ასეთი გამოუვალი მდგომარეობა გვაქვს. რთული კითხვა, იმიტომ რომ რეალურად მიხეილ სააკაშვილი, რომელიც აცხადებს, რომ არ აინტერესებს ქართული პოლიტიკა, ყველაზე უფრო აქტიური და ერთადერთი ადამიანია, ვინც მართლა რეალურად პოლიტიკაში არის ჩართული, თავისი პოზიციონირებით, თავისი ამ რაღაცა საავადმყოფოში ყოფნით, აი ამ ყველაფრით, აი ამ კამპანიით, ის ახდენს მაქსიმალურ ზეწოლას ხელისუფლებაზე და ის მოქმედებს ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, როგორც პოლიტიკოსი საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. მე ერთ-ერთი რამე მხოლოდ ხელისუფლებაზე, მოდით ლევან, ამასაც კითხავთ, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად როგორც შანს ახდენს გავლენას მისსავე საკუთარ პარტიაზე, რომელზეც ამბობს, რომ ის გამიჯნული არ ერევა პროცესში, მაგრამ როგორც შანს მის პოლიტიკურ დღის წესრიგსაც ადგენს, ხო ესეა? ზოგადად ახლა ყველა ძალიან კარგად გვესმის, მე მგონი, რომ მიხეილ სააკაშვილი არის ნაციონალური მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობა უდრის მიხეილ სააკაშვილს. არც ეს პარტია მის გარეშე, რა თქმა უნდა, ვერ იქნება იმ სახით წარმოდგენილი, როგორც არის, არც ლევან ხაბეიშვილს და არც სხვა ლიდერებს, რა თქმა უნდა, იმის მიასედი ლეგიტიმაცია და მხარდაჭერა არ აქვს, რაც აქვს მიხეილ სააკაშვილს. და თავისთავად მიხეილ სააკაშვილი რომ მართლა გაემიჯნოს პოლიტიკას და ნაციონალურ მოძრაობას, იქ სრულიად განსხვავებულ პროცესებს მივიღებთ. ეს ამ პარტიისგან ჩემი აზრით უბრალოდ არაფერი აღარ დარჩება. მაგრამ ის რჩება ამ პარტიაში, რჩება ამ პარტიის ფაქტიურად არაფორმალურ ლიდერად, ჩემი აზრით, რომელიც თავისი მხრიდან ახდენს ძალიან სერიოზულ ზეწოლას მართლ პარტიაზეც, ხელისუფლებაზეც, ამას აკეთებს საგარეო ფრონტითაც, საკმაოდ ეფექტურად და შიგნითაც. ახლა მეორე საკითხი, ამას რას უპირისპირებს და რამდენად ეფექტურად უპირისპირებს საკუთარ პოლიტიკას მართველი პარტია, რაც ჩემი აზრით არის არაეფექტური და ამ შემთხვევაში არ არის მომგებიანი მათთვის, მაგრამ ეს მათი გადაწყვეტილებაა, როგორც მოქმედებენ. ყოველ შემთხვევაში თქვენ რა თვლით მაშინ ეფექტურად და მომგებიანად? აი თქვენი გადასახედიდან რა იქნება ეს მომგებიანი სულა? ეს მათ უნდა იფიქრონ. ახლა მათი ასე ვთქვათ პოლიტიკური თამაში არის ეს. აქ მნიშვნელოვანი არის, რომ
სხვა პარტიები, სხვა პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც დაინტერესებული არიან ამ ქვეყანაში, რომ სივრცე გაჩნდეს სხვა რამეზე სალაპარაკოთ, უბრალოდ ფაქტიურად ამ ორ პარტიას კუთხეში იყავს მიმწყვდეული და რეალურად არაფრის საშუალება არ ეძლევათ. იმიტომ რომ ერთი პარტია ამბობს, რომ ამ ქვეყანაში არ იქნება სხვა საკითხი მიხეილ სააკაშვილის. Mihail Saakashvili s-a împătimit și a verit neva s-a sakit și a miscarda, dar nu e la mea oră, s-a sabamit, s-a scos adecvatura, s-a putari, a se tocat propagandisme și obit. S-aris este real, bă, rad scoac, da, amas cirdeba, martla, s-tauisit tu gada i tuște, da, tauisit tu mohta, am colapris, da, zleva, s-martla ragat, ubedure, bă, da, mi-o să am făcut, da, amas cirdeba, conivrul i-am o saoli, amas cirdeba, s-hamot, amas e bis, ca cine politicul si urceși. Mi-o urheda, amas cina piroba, s-o urceti, frunar, amas vin mei. Osta interese. Buli ce n-a sam tucharot, tumca dithan se se colas cu asim sau verga gzeldeba. Verz Mihail Saakashvili ga gzeleps. Am tavis partias ase usasulot da, nu verz cartuli ot sneba ikneba sula ese tika nu tucoteli raga se tavis martlebis da. Sa gutari raga se simatlis da amtkice bis poliția și raga sa amas Cam tu știi, da, cirdeba, da, la raikne, băie, salut, am o să mă hau tot. Levan, habeșul izgan, mă voi sminet, misia, hal, tam și domare, obis, pe robe, și ram denime, examinili, ca, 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 sa parlamentul mandat, ebis, dat, o, eba, zec, pe roba, nu, es, ara, izgan, da, scoate, leba, mi rebuli, ma gram, izgan, tu radgani, hilav, sam sa, ki, sta, misita, na, gundele, bis, pozicie, bis, mă voi sminet. Tu, izgan, da, scoate, leba, ceva, realoba, da, mohteba, izgan, da, scoate, leba, sa parlamentul, scoare, bași, rat, Sulebă și ansul gulisop, euro recomandăție, bisce, sulebă, stual sa zresi, test, ikneba. Ideoreti, helișem, șlele problema, am punct de bisce sa sulebă tu, es ikneba, ma gândesc, pirueli punctis, gamoric, cu problema. Istraris, sa parlament mandat, bisce, tatovebas, azriac, holod, mașina, desat, acru, stavel, zet, gas, asiat, asikaci, romelski, magreb, sukan, zurg, sta mașina, martla, azriac, roșen, șen, politic, urina, bici, gadatga, mati, se odkvat, mothovnișe, saba, misat, ta, meri, șen, politic, urina, mizdem, plus, ibi, zolul, magreb, desat, ეს საპარლამენტო მანდატების დატოვებას არაფერი რეალურად ვერ მოყვება და არ მოყვება და სხვა დატოვა რამდენიმე ადამიანმა, მაგრამ ამით არაფერი არ შეიცვალა და ყველა რო დატოვოს, მაინც არაფერი არ შეიცვლება, ხო? ყველას კარგად ესმის ეს. Და ამიტომ ნაციონალურ მოძრაობაში, განსაკუთრებით ნაციონალურ მოძრაობის სიით შემოსულ ადამიანებში უმრავლესობა დარწმუნებული ვარ სხვა აზრზეა, საერთოდ მე ეჭვმეპარება, რომ ვინმე მიიღოს ეს გადაწყვეტილება, ანუ შეიძლება 1-2 ადამიანი აღმოჩნდეს. Ანუ ფიქრობთ, რომ მაინც ეს ედგვარი ვაჭრობის საგანი იყო ახალი თავმჯდომარის მხრიდან? Aruici, cite hlavo, naționalul Mozraoba, Tavisk Zaun Lepši, Araris Hršija, Tavni Deurul, ce mi-a zis, da, SCRIS este problema, mere, rați s-o gădat opoziția, Stilianova și Azia, ne psi mitor, hla. Tu i rați Martla, unda, hla, arți Tavisk Lauven, di da, tam, mușa obit, mă gram, tu Martla, vi unesu, da, to, eba, și auzi, da, to, sai, Kalvatona, nu, nu, am lașulma, Agața Zedmeti, Holana, Iri, Miscareși, Performanța Miscareși, da, to, mandati, da, au ideea, da, i s-a se tulida, mas mie, ești, ero, ești, ori, ho. Și uzul de tsumac mi-a zis, da, ghive gaket. Tumca e sarșetul, sarapers, sa parlament tot schorobis, tot sa zrisit, ghide upro cartul, ce mi-a zis, ce sa zrisit, si misrom, sa cartulom, țarma teba smi ahti, o să erau negrații, mi martul, ghide imitoro, mati pira, de erte tip tavari, motona, arisrom, coela politicuri, motama și unde e hoș cartul, am recomandații, imaș și dacă e cartul, și tehla. Nu ca iar munații la oben, șes ruleba și iar munații la oben, erti e magram, tu sa ertot ca în parlament, dar nu e salvat, ghide upro, sudata isaheba, am ciuns perspectiva ze, Eurocaușiris, candidat statusul smirăba sculiscop. Ca să gebe, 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 ca să gebe,